ძალიან კარგია რომ თაკო ნაცრიშვილი ასე გვახარებს თავის წარმატებებით და მორიგი ახალი ინფორმაცია გავრცელდა რომ ის გახდა არმანი კოლეზიონის სახე და ძალიან გვიხარია და გულშემატკივრობთ მას. თაკო დარახველიძე მოამზადა სიუჟეტი ამ თემაზე და მოუსმინოთ მას. Hello, I'm Fashion TV. I'm Taco and you're watching Versace. ფრაზა, რომლის წარმოთქმაც ყველა მოდელის კარიერაში გარდამტეხ როლს ასრულებს, თაკო ნაცრიშვილმა ზუსტად 1 წლის წინ თქვა და ამის შემდეგ დაიწყო მისი საოცარი კარიერა. პირველი ლუკი პარიზის მოდის კვირაულზე Versace-ს მოდის სახლის ჩვენებაზე წარადგინა. So excited because this is ძალიან ბრალავ, იმიტომ რომ ეს ჩემი პირველი გამოსვლა. მე მხოლოდ 16 წელს ვარ და არ ვიცი რა ვთქვა. ძალიან ბედნიერი ვარ. ლურჯკაბას წარვადგენ, რომელიც ძალიან სექსუალურია. წარმატებულმა დებიუტმა უამრავი მოდის სახლის დაინტერესება გამოიწვია. უფრო მეტიც თაკო ნაცრიშვილი რამდენიმე დიზაინერის ამოჩემებული მოდელიც კი გახდა. ასე მოხდა არმანის შემთხვევაში. მან მოდის სახლის 7 ჩვენებაში მიიღო მონაწილეობა. ახლა კი არმანი კოლეზიონის ახალი კოლექციის სახეც გახდა. მისი ფოტოები მოდის სახლის პარიზისა და ნიუ-იორკის ბუტიკებს უკვე ამშვენებს. ერთი წელია, რაც არმანისთან მუშაობს, ну, ერთ-ერთი მისი ფავორიტი მოდელია და ამას ის აღნიშნავს ყოველთვის. ოცნებები ხდება ასე გამოეხმაურა თავად მოდელის საკუთარ წარმატებას სოციალურ ქსელში, თუმცა სოფლიო მოდის სამყაროს წარმომადგენლები დარწმუნებულები არიან, რომ ეს მისი კარიერის მწვერვალი ნამდვილად არ არის და თაკოს მომავალში კიდევ ბევრი მუშაობა მოუწევს. წინასწარ ვერ გათვლი გოგო როგორ იმუშავებს. ძალიან რთულია ამაზე საუბარი. როგორი კარგი გოგოს არ უნდა იყოს, ვერასდროს ვერ გათვლი ესა თუ ის ბაზარი მას როგორ აიტაცებს, მაგრამ თაკოს შემთხვევაში არ ვიცი, ყველანაირ მოლოდის გადააჭარბა. ყველაფერი 3 წლის წინ დედის სააგენტოში ვარჩიშით დაიწყო. მაშინ ამ ყველაფერს სერიოზულად არ უყურებდა და შესაბამისად არც ამხელა წარმატებაზე უფიქრია. თუმცა პირველმა გამოსვლამ საზღვრებს გარეთ მოდის სამყაროს ახალი სახე შეძინა. ნინოც ქიტიშვილი გარდა იმისა, რომ თაკოს დედა და ყველაზე ახლო მეგობარია, ასევე მისი მენეჯერიც გახდა. სერიოზულად არ უყურებდა, თუმცა სურვილი ძალიან დიდი ჰქონდა. და ის კასტინგი, სადაც თაკო აღმოაჩინეს პარიზი ნიუ-იორკის Next-მა, იმ კასტინგზეც ძალით მოვიყვანეთ, არ მოდიოდა. პარიზის მაგალი მოდის კვირაულს წელს თაკოს გარეშე არჩეულია. ის იყო რალფ ენდრუსესა და ზურაი მურადის ჩვენებებზე. მის საკონტრაქტო ანგარიშზე კი 9 ქვეყნის სამოდელო სააგენტოა. საქართველოში ძალიან ცოტა ხნით ჩამოდის, რადგან დაინტერესება უცხოური მოდის სახლებიდან არასდროს წყდება. ახლა ისევ პარიზშია და ისევ ერთ-ერთი ცნობილი მოდის სახლის კოლექციის რეკლამაზე მუშაობს. სიამაყისგან სუაი ბურძგლიანი ვარ დავიდან ბოლომდე და მართლა ძალიან მეამახება რომ თაკო ქართველია და რომ ის ჩემი მეგობარია და ისიც და ნინოც და მიხარია ეს ყველაფერი. თაკო ნაცრიშვილი მომდევნო საათში Skype-ით ჩაგორთვება და იმ განვლილი გზის შესახებ მოგვიყვება, რაც ამ დიდი მოდის ინდუსტრიაში მან გაიარა და სამომავლო გეგმებზე ვისაუბრებ მამას გოგოზე, რომელმაც მართლა მსოფლიო დაიპყრო პირველივე ნაბიჯებიდან. ეს არის თაკო ნაცრიშვილი, ყველაზე წარმატებული ქართველი მოდელი, ვინც კი ყოლია, არ თუ გვეყოლება ძალიან კარგია კიდევ და სხვა სხვასახელებს, მაგრამ ჯერჯერობით თაკოს ნაირად არავის არაფერსთვის არ მიუღწევია. თქვენ ხედავთ კადრში უკვე წლევანდელი პარიზის მოდის კვირეულის ერთ-ერთ ჩვენების კადრს. მე მინდა მოგიყვეთ თაკოს შესახებ. პირველ 14 წლის ასაკში მოაწერა მან ხელი ჰონგ-კონგის ელიტის სააგენტოსთან, სადაც უკვე აქტიურად ითანამშრომლა Calvin Klein-თან, Dior-თან, ასევე ჰონგ-კონგ ტატლერის ედიტორიალებში გადაიღო Dolce & Gabbana და ლუის ვიტონის სამსში გადაიღეს ეს გოგო. მაშინვე არ გამორჩენია არც ერთ ცნობილ ბრენდს და თავიდანვე შენიშნეს თაკო, რომ ძალიან დიდი მომავლის პატრონი იყო ეს ადამიანი და უკვე ამ ყველაფერს მოყვა მისი ულევი წარმატებები, გაუფორმეს 4 წლიანი კონტრაქტი
Next-ში და სადაც უკვე ეს ისეთი კონტრაქტი არის რომ კონკრეტულ ერთ ქვეყანას არ ეკუთვნის ეს ის ხან პარიზშია ხან ლონდონშია ხან ნიუ-იორკშია მოკლედ ხან მილანშია და დამოგზაურობს და გვასახელებს და გვასახელებს ეს როგორ აღიარა მსოფლიომ შეგვიძლია ასეთი მოდელი საქართველოს ჯერ არ ყოლია არ ყოლია ნამდვილად და სხვათა შორის აღსანიშნავია ის ფაქტი რომ შარშან როდესაც ის მოდის კვირეულზე აქტიურად გამოვიდა ის ყო პირველი 14 წლის მოდელი რომელიც რამდენიმე ჩვენებაში მიიღო მონაწილეობა და სააგენტომაც თქვა რომ ყველაზე ნაყოფიერი სეზონი ჰქონდა ამ მოდელს სწორედ ქართულ მოდელს რომელმაც საქართველო გააცნო მსოფლიოს მართლაც აი ამაზე ვისაუბრეთ რომ საქართველოს ხშირად არიცნობენ გონიათ ამერიკის ერთ-ერთი შტატი ამ შემთხვევაში ასე იყო თუმცა უკვე თაკონაცვლიშვილი ვინც იცის ყველა ის რომ ის არის ჯორჯიიდან და ეს ჯორჯი არის პატარა საქართველო და არ არის ამერიკის ერთ-ერთი შტატი. თაკომაც არ დაიზარა. მე ვთხოვე მას მივხედავთ იმისა რომ გადატვირთული რეჟიმი აქვს და დილით სულ ადრიანად იწყება მისი დღე და ყოველდღურად აქვს გადაღებები. ის იღებდა წელს პარიზის მოდის კვირეულში მონაწილეობას. როგორც უკვე ჩვენმა მაყურებელმა ნახა, ის არმანის კოლეზიონის სახეთ აირჩიეს და მისი პოსტერები და პლაკატები გამოკრულია ყველა ქვეყნის სხვადასხვა ქვეყნის ყველა არმანის მაღაზიაში ერთ-ერთი ფოტო რომელიც ქუჩაში აქვს გადაღებული მაღაზიის წინ და ამბობს რომ მისი ხარულ საზღვარი არ ქონდა როდესაც თავი დაინახა ამ მაღაზიის ვიტრინაში ეს სურვილები ხდება ეხლაც მბურთკოს კი საერთოდ ყოველთვის უნდა ვთქვა რომ გარდა გარეგნობისა და გარდა იმ მონაცემებისა აუცილებელია შინაგანი სამყარო რაც კობიმაც აღნიშნა და ამ შემთხვევაში თაკო ამართლებს ამ ყველაფერს რომ შინაგანი და გარეგანი ერთმანეთს ერწყმის თაკო ჩაგვერთო გუშინ Skype-ში და მოგვიყვა თავისი ან განვლილი გზის შესახებ, იმ სირთულეების შესახებ და სამომავლო გეგმების შესახებაც, ასე რომ ყურადღებით ვადანოთ სვალი მისჩართვას. მოგესალმებით ყველას. შევიწყებ ყველაფერი მოკლედ თქვა. ეს ბოლო ორი წელია ჩემ ცხოვრებაში ძალიან ბევრი რამ შეიცვალა და ძალიან ბევრი რამ მოხდა. განსაკუთრებით შარშა, როდესაც გამოდივარ თეჯის არმანის, ელისაბის, კრისტიან ჯიორის და ძალიან ბევრი დიზაინერის ჩვენებებზე. ასე რომ ბევრი გადაღება მქონდა ზუჰაირ მურადისთვის, არმანისთვის, ჟურნალებისთვის, იაპონური ვოგისთვის და ქარაფეის ბაზარისთვის. ზომი იყო კიდე ბევრი ფრანგული, იტალიური ჟურნალები. რაც შეეხება ყველაზე დიდი წარმატება მე მიმაჩნია ვესეჩის ჩვენება, იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი ლამაზი გოგო იყო მისული კასტინგზე 500 დაახლოებით და ეცებდნენ მხოლოდ ერთ ახალ სახეს, ანუ ახალი სახე უნდა მხოლოდ ერთი ყოლოდათ და ისიც ну მე გამოჩდი რატომაც აი მართლა ძალიან გამიკვირდა იმიტომ რომ იქ მხოლოდ ლომეზე არ არის იმიტომ რომ ჩემზე ბევრი ლომეზებიც იყვნენ და ყველაზე მეტად ალბათ ჩემში ის მოეწონა რომ დავანახე ჩემი შინაგანი ხარეც და გამოვიყენე ჩემი შესაძლებლობები ყველანაირად. მინდა გამოყო ეს დიზაინერი ჯორჯი არმანი, იმიტომ რომ ჩემთვის ყველაზე ახლოა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მომიწია მასთან მუშაობა. ის გავიცანი პირველად კასტინგზე, რა თქმა უნდა, სადაც დამამტკიცა იმ ჩვენებაზე და ეგ ჩვენება არასდროს არ დამავიწყდა, რადგან მომიახლოვდა და მითხრა რომ შენ გაქვს ძალიან განსაკუთრებული სახე და ნუ აქ ყველა გოგო მიყურებდა რა თქმა უნდა და ნუ ძალიან შოკირებულები იყვნენ ისინი და მეც რა თქმა უნდა და არასდროს არ დამავიწყდა ეგ დღე. შემდეგი გამოვედი 5-6 ჯერ მის ჩვენებაზე, მას შემდეგ და ერთ-ერთი ჩვენება ყველა სახსოვს ალბათ იყო მისი საიუბილეო, სადაც ესწრებოდნენ თინა ტერნერი, ლეონარდო დიკაპრიო, ტომ კრუზი, ქეით ბლანშეტი და ძალიან ბევრი ჰოლივუდის ვარსკვლავი. შეხება გადაღებებს, მასთან ორჯერ მქონდა გადაღება. ერთ-ერთი გადაღება იყო Capsule Collection 2015 წლის და ბოლო გადაღება, რაც უკვე ყველა ნახა, სადაც ვარ მისი ერთ-ერთი ხაზის სახე. რაც ძალიან მიხარია და როდესაც განსაკუთრებით ის მომენტი, როდესაც ჩემი თავი დავინახე არმანის მაღაზიის პოსტერზე პარიზში და ეს ეგრევე გადაუღე ფოტოები დაურეკე დედა ჩემს და მართლაც გასაოცარი ამბავი იყო, იმიტომ რომ მეგონა რომ მხოლოდ ინტერნეტის საშუალებით
იყო შესაძლებელი ამ ფოტოების ნახვა. ანუ არ მეგონა რომ მაღაზიებშიც იყო და მოკლედ ქუჩებშიც იქნებოდა, ბილბორდებზე და ასე შემდეგ. Арат шехеба ჩემს რეჟიმს, ძალიან გაზეთურთული გრაფიკი მაქვს, ვიღვიძებ 6 საათზე დილის და გადაღებები მაქვს დაახლოებით 12 საათი ყოფილა ისეთ შემთხვევაში, რომ 24 საათი ყოფილა გადაღება და მართლა ძალიან დაბრალი ეს ყველაფერი ჩემთვის, მაგრამ ყოველთვის შევეცდები რომ მაქსიმალური გავაკეთო, რომ უფრო წინ და წინ წავიდე. Რაც შეეხება ჩემს სამომავლო გეგმებს, ჯერჯერობით ვრჩები პარიზში და იგეგმება ძალიან ბევრი ახალი პროექტი, რომელსაც არ ვიტყვი, იმიტომ რომ წინასწარ ასეთ ვიზაში არასდროს არ გამომდის და ვთვლი, რომ საიდუმლოდ უნდა დავტოვა და მან ალბათ ყვა გაიგებს. Და რაც შეეხება მინდა რომ გამოვიყენო ეს ეთერი და ყველას დიდი მადლობა გუთხრა, ვინც კი გვერდში მიდგას და მამხნევებს ყველანაირად, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია იმ ადამიანების ხარდაჭერა. Და მართლა ძალიან დიდ სტიმულს მაძლევს, რომ უფრო მეტი გავაკეთო და უფრო მიამაყონ ჩემით. კოცნით ბევრს. ჩვენს კოცნით და კოცნის და ულევ წარმატებას გისურვებთ ცხოვრებაში, ასეც იქნება ამის გარეშე არ შეიძლება. ახლა რეკლამა ვნახოთ იმედის დილის ეთერში, რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.